მოგესალმებით, მე ვარ ნინო გულმაკარაშვილი, ვასწავლე თბილისის თავისუფალი ვალდორფის სკოლაში გეოგრაფიას. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება კონტინენტების მოძრაობა, ტექტონიკური დრეიფი და შემდეგ შევეხებით აფრიკის კონტინენტს. წინა შეხვედრაზე მე გთხოვეთ რუკაზე დაკვირვებით აღწერა გაგეკეთებინათ, როგორ არის დედამიწაზე წყლისა და ხმელეთის განაწილება. Მე ახლა მინდა თქვენთან ერთად გავაკეთო ეს დავალება და განვიხილოთ გლობუსზე. Თუ შევხედავთ და დავაკვირდებით ჩვენს გლობუსს, ხმელეთის დიდი ნაწილი არის ჩრდილოეთით თავმოყრილი და შედარებით მცირე ნაწილი არის წყლის სამხრეთით თავმოყრილი. ხმელეთის პირიქით მცირე ნაწილი არის დასავლეთ ნახევარსფეროში თავმოყრილი და დიდი ნაწილი არის წყლის თავმოყრილი აქ დასავლეთ ნახევარსფეროში. ასევე თუ დავაკვირდებით გლობუსის სამხრეთ ნაწილში გვაქვს ანტარქტიდის კონტინენტი, ხმელეთის ნაწილი, რომელსაც აკრავს ატლანტის ოკეანე, ინდოეთის ოკეანე, წყნარი ოკეანე, თუმცა დღეს არის ეს სადავო საკითხი, რადგან ამბობენ, რომ ეს სამხრეთის ოკეანეში არის გაერთიანებული ეს სამივე ოკეანე, ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. და ჩრდილოეთში ჩვენ გვაქვს ჩრდილოყინულოვანი ოკეანე, რომელსაც აკრავს ჩრდილოეთი ამერიკა, სამი ხმელეთის ნაწილი, ევროპის და აზიის ნაწილი. Თუ დავაკვირდებით აი ამ განაწილებას წყლისას, გარდა იმისა, რომ მას პროცენტული განაწილება აქვს დედამიწაზე ხმელეთსა და წყალს, ასევე თუ დავაკვირდებით ჩვენ ნახავთ, რომ ყველა ხმელეთის ნაწილს აფრიკის კონტინენტს მის მოპირდაპირე წყალი ესაზღვრება. აზიის კონტინენტს მის მოპირდაპირე მცირე ნაწილზე ჩრდილოეთი ამერიკის და ატლანტის ოკეანე ესაზღვრება. სამხრეთ ამერიკის კონტინენტს მოპირდაპირე ინდოეთის ოკეანე ესაზღვრება და ანტარქტიდას ესაზღვრება ჩრდილოეთიდან წყლის მასები. თითქოს წყალი და ხმელეთი ისე არის განაწილებული, რომ სამყაროში ზუსტად აი ასეთი ფორმით წონასწორობას უნარჩუნებს დედამიწას და წყალი და ხმელეთი ისეა განაწილებული, რომ ერთმანეთის ანტიპოდები არიან, ერთმანეთის საპირისპირო მიმართულებით მდებარეობენ. და ეხლა ჩვენი დედამიწამ დიახ საუკუნეების განმავლობაში მიიღო ასეთი ფორმა. Სანამ გადავიდოდეთ კონტინენტურ დრეებზე, მე მინდა ერთი მკვლევარი გაგაცნოთ, ალფრედ ვეგენერი. ალფრედ ვეგენერი დაიბადა გერმანიაში, ერთ-ერთი მღვდლის ოჯახში. მას ბავშვობიდანვე ძალიან უყვარდა ფრანებით თამაში და თავის ძმასთან ერთად მუდმივად აწყობდა ფრანებს და ჰაერში უშვებდა. პროფესიად აირჩია ასტრონომია და შესაბამისი განათლება მიიღო გერმანიისა და ავსტრიის უნივერსიტეტებში. მისი ოცნება იყო ყინულოვან კუნძულზე, გრენლანდიაზე მოგზაურობა და იქ ჰაერის მასებისა და ყინულების შესწავლა. ეს მხოლოდ მარტო ოცნებად არ დატოვა, მან ინტენსიურად დაიწყო თხილამურებზე სრიალი და დაიწყო ისევ საჰაერო ბუშტების, საჰაერო ფრანების კეთება. მას სჯეროდა, რომ ზუსტად აი ამ ჰაერში გასვლებული ამ პატარა სათამაშოებით შესაძლებელი იქნებოდა ატმოსფეროს იმ ფენების შესწავლა, სადაც ამინდი ჩამოყალიბდებოდა. მართლაც გააკეთა მან ასეთი საჰაერო ფრანი, დაამაგრა მარტივი ხელსაწყოები, ჰაერში გაუშვა ატმოსფეროს ქვედა ფენებში და რეკორდი მოხსნა, თითქმის 52 საათი იყო ჰაერში. ამის შემდეგ ალფრედ ვეგენერი, როგორც მეტეოროლოგი, როგორც დაინტერესებული პირი ჰაერის მასების მოძრაობის შემსწავლელი, მიიწვიეს გრენლანდიის ექსპედიციაში. მან რამდენჯერმე იმოგზაურა ამ ექსპედიციაში, რამდენჯერმე იყო გრენლანდიაში, დაწერა შემდეგ ნაშრომები, გამოაქვეყნა და ცნობილი გახდა როგორც კლიმატოლოგი. აი ამ მუშაობის პროცესში ალფრედ ვეგენერი დაინტერესდა დედამიწაზე კონტინენტების განლაგებით, მისი მოზაიკით და ასეთი მოსაზრება გამოთქვა. თუ დავაკვირდებით ჩვენ ხმელეთისა და წყლის განაწილებას, შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ ხმელეთი ოდესღაც ერთ მთლიანობას კრავდა, მის გარშემო კი იყო წყალი. მაგრამ ალბათ მერე შემდეგ მოხდა ხმელეთის მასების მოძრაობა, დაყოფა, ერთმანეთისგან განცალკევება და კონტინენტებზე კონტინენტების
კონტინენტების შუა ოკეანეების წარმოქმნა. ეს მოსაზრება მან გეოლოგებს გაუზიარა, მაგრამ გეოლოგებმა უარყვეს. Im periodische Wertski, es mochte Atasras Tormetzels, mochte es moch seine Barutsatzes Hypothese Gaussiara, magram, im periodische Geologe Maisuar, Osrogurzavonischnet, Radgan Wertskitz Armoet Ginat, Amchelach Meletis Lodebi, Ras und der Daeshorebina Ertmantisagan, da Zalias Astike Kritik Amiro Alfred Wegenerma. Moguianebit, Ingliseli Metznieri, Ingliseli Geologi, Arthur Holmesi, da Interesse. I am Wegeneris hypothesis, Sheis Aula hypothesa, da interesta dedamitis shinagani processebit, da damt gitsadiach, dedamitsaze, chmeletma, ganitsada mozrauba, da esaris misi shinagani zalepis meshaubit, da aies theoria damt gitsda, romelits dressat, diticulevis sagans armoadgens, da romelits Wegeneris theorie taris, continentori drapis theorie taris, snobili. Diach, ჩვენმა დედამიწამ განიცადა რამდენიმე სახის მოძრაობა. Პირველად ჩვენთვის ცნობილი პანგია, რომელიც ერთად იყო ყველა კონტინენტით ამოყრილი, პირველი მოძრაობა განიცადა ჩრდილოეთით და სამხრეთით. Წარმოიქმნა ორი ხმელეთის ნაწილი, ლავრაზია და გონდვანა. ლავრაზიის შემადგენლობაში შედიოდა ჩრდილოეთი ამერიკა, ევროპა, აზია, გონდვანას შემადგენლობაში შედიოდა Afrika, სამხრეთი ამერიკა, ანტარქტიდა და ავსტრალიის კონტინენტი. Შემდეგ ამ კონტინენტებმა ისევ გაშლა დაიწყეს და ახლა დასავლეთიდან აღმოსავლეთისაკენ გაიშალნენ და მივიღეთ თანდათან ნელი მოძრაობის შედეგად მივიღეთ დედამიწის დღევანდელი სახე ისეთი როგორიც ჩვენ ვიცნობთ დედამიწას. Ტექტონიკური მოძრაობა ეს იყო დედამიწისთვის სასიცოცხლო ფაზების განვითარების პროცესი. Ტექტონიკურმა მოძრაობამ დედამიწას არ მისცა გაცივების საშუალება და შემდგომი განვითარების იმპულსი მისცა. Დიახ, დღეს დედამიწაზე ჩვენ ვიცით რომ გვაქვს ოკეანეები და ხმელეთის ნაწილები და ის რომ ადამიანს ეს მთელი დედამიწა თავის თავში მოეხელთებინა და აღწერა გაეკეთებინა, ამას მრავალი საუკუნე და მრავალი წლები დასჭირდა. ერთი რამ კი ცნობილია და ერთი რამ კი ცხადია, ადამიანი ყოველთვის იცნობდა და ყოველთვის ფლობდა იმ ტერიტორიას, სადაც ის ცხოვრობდა, ყოველთვის აკეთებდა ჩანიშნებს, რომელიც შემდეგ ორიენტაციისთვის ეხმარებოდა, ეს სანადირო ადგილები იქნებოდა თუ საცხოვრებელთან მიღწევა და ყოველთვის რასაც კი მოიხელთებდა, ეს იქნებოდა ქვაზე ნახატი, ეს იქნებოდა ხის ქერქზე ნახატი, რასაც კი მოიხელთებდა, ყველაფერს ზე აღნიშვნას აკეთებდა. ჩვენამდე ძალიან მცირე რაოდენობა არის ასეთი ძველი ადრეული პერიოდის ნამუშევრები მოსულიდან შექმნილი ნამუშევრები, მაგრამ ჩვენ ვიცნობთ უკვე უძველეს რუკას, ახლა თქვენ ხედავთ ერთ-ერთ რუკას, კლავდიო ერატოსთენეს რუკას, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულში შეიქმნა. ეს ერატოსთენემ, რომელმაც გრძედები და განედები შემოიტანა და ზუსტი ზომების საშუალება მისცა მეცნიერულ განვითარებას და რომელიც შემდეგ კლავდიუს პტოლემემ დახვეწა და შეიქმნა რუკები, რომელიც თითქმის მე-15 საუკუნემდე ხელმძღვანელობდნენ აი ამ რუკებით. Რა იყო გამოსახული ამ რუკაზე? Ამ რუკაზე იყო გამოსახული მხოლოდ და მხოლოდ სამი ხმელეთის ნაწილი. Ეს იყო ევროპა, ეს იყო აზია და ეს იყო ლიბია, დღევანდელი აფრიკის ჩრდილოეთი ნაწილი. ეს იყო ხმელთაშუაზღვის სანაპირო, სადაც გავრცელებული იყო ხმელთაშუაზღვიური ჰავა, რომელიც ცნობილია, რომლისთვისაც დამახასიათებელი არის თავისი რბილი ზამთრით და გრილი ზაფხულით და ყველანაირი ხელსაყრელი პირობები იყო ადამიანისთვის და მისი განვითარებისთვის. Libia, Afrikis kontinentis ჩრდილოეთი ნაწილი. Არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ Libia ეს სახელი ადგილობრივი ტომებისაგან მოდის და ამიტომ ეწოდა Libia. Მაგრამ შემდგომ მოგვიანებით ამ კონტინენტს აფრიკა ეწოდა, ესეც საინტერესო არის, აფრიკის კონტინენტის სახელწოდება.
არსებობს რამდენიმე მოსაზრება, რომ ერთი რომ აფრიკული ტომების სახელიდან მოდის, მეორე რომ მზიანს ნიშნავს ეს ლათინური ტერმინოლოგიით აფრიკა და მესამე რომ ბერძნული ტერმინოლოგიით კიდევ ნიშნავს თბილ ქვეყანას, თოვლის გარეშე ქვეყანას, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი მათგანი რომ წავიღოთ აფრიკის კონტინენტი სამივე შეესაბამება. Da აფრიკის ჩრდილოეთი ნაწილი, ხმელთაშუა ზღვის სანაპირო და მის სამხრეთით მდებარე უშველებელი ზეგანი, საჰარის ზეგანი, რომელსაც მოთავსებული იყო და მოთავსებული არის და გავრცელებული არის უფრო სწორად უდაბნოს ლანდშაფტი. Ადამიანებისთვის უდაბნოს გადალახვა ძალიან რთული პროცესი იყო და ამიტომ აფრიკის კონტინენტი, როგორც ნახევარკუნძული, ისეთი სახით წარმოიდგინეს. Აფრიკის კონტინენტზე ჩრდილოეთ ნაწილში უდაბნოში გადის მდინარე ნილოსი. ნილოსი, რომელიც ვიცით ჩვენ, ცისფერი ნილოსისა და თეთრი ნილოსის შეერთების ადგილიდან მოდის და ნილოსის სახელწოდებით მიდის და ჩაედინება ხმელთაშუა ზღვაში და ნილოსი, რომელმაც მისცა კაცობრიობა საჩუქარი, რომელსაც ჰქვია ეგვიპტე. დიახ, სწორედ ნილოსის ცხოვრების რეჟიმი გამოიყენა იმ პერიოდში აფრიკაში მცხოვრებმა ადამიანებმა და მისი წყალდიდობის და წყალმცირობის რეჟიმი შეისწავლა და ზუსტად ნილოსის ცხოვრების წყლის საზრდოობის რეჟიმმა მისცა ადამიანს შემდგომი განვითარების საშუალება. ადამიანები თავდაპირველად ნილოსის ირგვლივ ვიწრო ზოლის სახით დასახლდნენ. Ისინი იყენებდნენ ნილოსის წყალდიდობას, როდესაც ზაფხულში ადმოვიდოდა ნილო, გადმოვიდოდა კალაპოტიდან, დათბორავდა მიმდებარე ტერიტორიას, მოიტანდა ლამს, გააპუხიერებდა სინოტივით მიწას და შემდეგ ისევ თავის კალაპოტს უბრუნდებოდა და მიედინებოდა ხმელთაშუა ზღვისკენ. აი ეს ნიადაგი, ამ ნიადაგის დამუშავება დაიწყეს იმ პერიოდში იქ მცხოვრებმა ადამიანებმა, მოყავდათ ხორბალი, რომელიც მათ ისინი საკვებად იყენებდნენ ამას და შემდეგ თანდათანობით ეგვიპტის ცივილიზაცია და ეგვიპტის ცივილიზაცია განვითარდა. Გარდა იმისა, რომ ისინი საინტერესო ფაქტია ის, რომ მათ იმდენად კარგად შეისწავლეს ეს ნილოსის წყლის რეჟიმი, რომ მათ შექმნეს მორწყვის სისტემა. Დიახ, მორწყვის სისტემა, რომელსაც დღესაც ვიყენებთ, როდესაც მშრალი პერიოდი დგებოდა, ისინი აი ამ რეზერვუარიდან ანაწილებდნენ არხებით და მინდვრებში მიდიოდა წყალი და ერწყვებოდა. Დიახ, ის მორწყვის სისტემა, რომელსაც ჩვენ დღეს ირიგაციას უწოდებთ და რომელიც ცნობილი არის როგორც ეგვიპტის ნობათის სახელით. Დიახ, ეს არის ადრეული პერიოდიდან, რომელსაც დღეს ადამიანი და კაცობრიობა ძალიან წარმატებით იყენებს. ჩვენ შევეხეთ მდინარე ნილოს, შევეხეთ პირველ დასახლებებს მდინარე ნილოსის გარშემო, მდინარე ნილოსის ირგვლივ. შემდეგ აკვეთილზე გავიაროთ და გავივლით კიდევ და ვისაუბრებთ ეგვიპტელების შესახებ, რა იყო მათი ცხოვრების და მათი განვითარების პროცესები, როგორ მიმდინარეობდა და როგორ იყენებდნენ ბუნებრივ გარემოს. Მე ამით დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.